საქართველოს ზამთრის კურორტებზე სეზონის გახსნისთვის ემზადებიან დღეს გუდაურს პირველი ვიცე-პრემიერი და ეკონომიკის მინისტრი ესტუმრნენ. დიმიტრი ქუმსიშვილმა მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაათვალიერა. მისი თქმით, სამთო სათხილამურო ინდუსტრიის განვითარებით მთავრობა ზამთრის ოლიმპიადის მასპინძლობაზე განაცხადის გაკეთებისთვის ემზადება. უფრო კონკრეტულად, რა პროექტები იგეგმება და მიმდინარე წელს რა სიახლე დაგხვდებათ გუდაურში? გენო სიყმაშვილი და ზურა პატარიძე კი ამბობთ. 4 ახალი სასტუმრო, 2 ახალი სასრიალო ტრასა, 3 ახალი საბაგირო გზა, რომლიდანაც ერთ-ერთი სიგრძე 2400 მეტრია. თის განვითარების კომპანია ვარაუდობს, რომ ახალმა საბაგიროებმა ზამთრის კურორტზე დამსვენებლების გაზრდილი რიგები უნდა განტვირთოს. ამ ინფრასტრუქტურის მშენებლობა უკვე დასკვნით ფაზაშია და ის დეკემბრამდე უნდა დასრულდეს. გუდაური ახალი სეზონის გახსნისთვის ემზადება. ამ საბაგიროს მნიშვნელობა არის, რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ზედა გუდაური, ანუ ძველი გუდაური უფრო გამოცოცხლდება და უფრო მეტი ინვესტიცია შევა, აგრეთვე ჩვენი საზრით ის მოსპობს რიგებს, რომლებიც გვაქვს გუდაურის საბაგიროებთან. დაემატა რამოდენიმე სათხილამურო ტრასა, რომელიც გაიწმინდა ქვებისგან და ძალიან საინტერესო ხდება უკვე გუდაური უფრო გაფართოვდა და უფრო მეტ ტურისტსაც ველოდებით წელს. მეტი სასრიალო იქნება, მეტი საბაგირო იქნება. გარდა ამისა ჩვენ ვაყენებთ კიდე ორ პატარა საბაგიროს, რომელიც მოემსახურება ტურისტებს. სამუშაოები მიმდინარეობს ახალი გუდაურის ტერიტორიაზეც, სადაც 10 ჰექტარი მიწის ფართობის განვითარებასთან ერთად მაღალი კლასის სასტუმროები, სავაჭრო გასართობი და სპა გამაჯანსაღებელი კომპლექსებიც უნდა აშენდეს. საერთო ჯამში ეს პროექტი 5 წელიწადზეა გათვლილი, თუმცა ინფრასტრუქტურის ნაწილი წლევანდელი სეზონისთვისაც მზად იქნება. დაახლოებით ერთ თვეში მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ დავიწყებთ გუდაურის განვითარების ახალ ფაზას, რომელიც გულისხმობს დაახლოებით 1500 ნომრის მშენებლობას, მათ შორის ბრენდული სასტუმროების, როგორც არის რედისონი და შერატონი, და ინვესტიციის მოცულობა ამ მიმართულებით იქნება 70 მილიონი დოლარი. ახალი სასტუმროების, საბაგიროებისა და სასრიალო ტრასების გარდა გუდაურში სიახლეს წარმოადგენს წყალმომარაგების სისტემის მოწესრიგებაც. ზამთრის სეზონისთვის გუდაურში სასმელი წყლის გამანაწილებელი ქსელებისა და რეზერვუარის მშენებლობა, რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რითაც სეზონის დადგომის პერიოდში ადგილობრივებმა და 7000-ზე მეტმა ტურისტმა წყლის მომარაგებით შეუფერხებლად უნდა ისარგებლონ. პროექტის ფარგლებში მოეწყობა ერთი ახალი 1000 კუბური მეტრის მოცულობის რეზერვუარი, ასევე ჩალაგდება ახალი 38 კილომეტრის მოცულობის შიდა გამანაწილებელი ქსელი. პრობლემა, რაც გუდაურს გასულწლებში ჰქონდა, აღნიშნული პრობლემა წელს სეზონისთვის იქნება მოგვარებული და გუდაურს ექნება მკვეთრად გაუმჯობესებული წყალმომარაგება. ყველაზე დიდ სიახლეს, რაც წელს გუდაურისთვის შეიქმნა, ეს განვითარების გეგმა. მთავრობის დაკვეთით კანადურმა კომპანია ეკოსაინმა გუდაურისთვის ჩარჩო დოკუმენტი შექმნა, რომლის მიხედვითაც გუდაურის მთელი ტერიტორიის განაშენიანება მოხდება. საბაგიროების განლაგება, მშენებლობა, სათხილამურო გზების მომზადებას, ხელოვნური გათვლიანების სისტემის მოწყობას და სანიაღვრე გეგმას ამიერიდან სწორედ ეკოსაინის დოკუმენტი განსაზღვრავს. ეს არის განვითარების გეგმა, რომელიც განსაზღვრავს თუ სად და როგორ უნდა იყოს განვითარებული სათხილამურო ტრასები, საბაგიროები, როგორ უნდა იყოს განვითარებული სასტუმრო კომპლექსები და ასევე საცხოვრებელი კომპლექსები, როგორ უნდა განვითარდეს კომერციული მიმართულება. საერთო ჯამში კი გუდაურში და საქართველოს სხვა ზამთრის კურორტებზე შექმნილმა ინფრასტრუქტურამ 2020-2022 წლისთვის ზამთრის ოლიმპიადის მასპინძლობისთვის განაცხადი უნდა გააკეთოს. ასეთია მთავრობის გრძელვადიანი გეგმა. თუმცა მანამდე გუდაური დეკემბრისთვის ელოდება თოვლსა და პირველ ვიზიტორებს.